გამარჯობათ, მე ვარ ანა ძირკვაძე, ახალი რუბრიკის ახალი ჟურნალისტი. მე მინდა ჩემი წვლილი შევიტანო ვაქცინაციის პროპაგანდაში და როგორც კი ამსაშუალებო მომცემა მე ავიცრები. 2019 წელს ჩინეთში პირველად დაფიქსირდა COVID შემთხვევა. 2020 წლის 26 თებერვალს კი საქართველოში დაფიქსირდა პირველი შემთხვევა. თუ როგორ შეცვალა COVID-მა ჩვენი ცხოვრების წესი, ამაზე ვიკეთ გვესაუბრება დაავადება კონტროლის და საზოგადოებრივი დამთავრების ეროვნული ცენტრის არაგადამდებ დაავადებათა დეპარტამენტის COVID-19 საწინააღმდეგო კომუნიკაციის ტრენერი და ჯგუფის წევრი. გვესაუბრებთ კორონაზე, თუ როგორ შეცვალა კორონა ცხოვრების სტილი. ზოგადად სანამ კორონაზე ვისაუბრებთ, კარგი იქნება, თუ ვიტყვით რა არის ეპიდემია. ეპიდემია ის არის ზოგადად რომელიმე მწვავე ინფექციური დაავადების გავრცელება და ის პანდემიად ცხადდება მხოლოდ მას შემდეგ, როდესაც ეს ინფექცია რამდენიმე კონტინენტზე ვრცელდება ან რეგიონების უმრავლეს ქვეყნებს მოიცავს. აი ასე მოხდა COVID-19 შემთხვევაშიც. და სწორედ ამიტომ არის COVID-19 განცხადებული ეპიდემია, პანდემია დღეს. რაც შეეხება COVID-19-ის პანდემიას, ეს პანდემია არის ჩვენს საუკუნის უდიდესი გამოწვევა სინამდვილეში, იმიტომ რომ ამა ნამდვილად შეცვალა მსოფლიოს დღის წესრიგი შეცვალა. უდიდესი ზეგავლენა მოახდინა ქვეყნების არამხოლოდ სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობაზე, არამედ უდიდესი დამაზიანებელი ეფექტი იქონია თვითონ ადამიანის ჯანმრთელობისთვის და მილიონობით ადამიანის გარდაცვალების მიზეზიც კი გახდა. ასე რომ საკმაოდ რთულ სიტუაციაში ვართ დღეს COVID-19 პანდემიის გამო და სამწუხარო ჯერჯერობით არც აპირებს უკან დახევას. ვიცით, რომ ახალ-ახალი შტამბი წარმოიქმნება, სამწუხაროდ არ არის ისეთი ტემპით ვაქცინაციის პროცესით, როგორსაც ვისურვებდით. და ამის გამო საქართველოში ყოველს უკვე დაახლოებით 10,000-მდე გარდაცვლილი და უამრავი ინფიცირებული და კიდევ უფრო ბევრი დაავადებული ადამიანი. სოფლის მეცნიერებმა და წამყვან ფარმაცევტულმა კომპანიებმა დაიწყეს გამოსავლის ძიება მედიკამენტების შექმნითა და ვაქცინაციის გამოგონებით. ერთ წელზე მეტი დასჭირდა ვაქცინაციის შექმნას და მასზე ცდების შატარებას, რომელიც საკმაოდ წარმატებულად დასრულდა. მაგრამ არსებობს ის გარკვეული სკეპტიკოსები, რომლებიც ამ ვაქცინას უნდა დაფასებენ. სათხემად გამოსვლას როგორ შეიძლება ამის დასრულება? იცით როგორ არის, ნებისმიერი პანდემიის დასრულება შესაძლებელი არის ერთადერთი საშუალებით და ეს არის ვაქცინაცია. პანდემია მიმდინარეობდა, ჯენერის მიერ შექმნილი იყო პირველი ვაქცინა, ჯერ კიდევ მაშინ და იმ საუკუნეში, როდესაც ვირუსი რა იყო საერთოდ არ იცოდნენ. და ახლა, როდესაც 21 საუკუნეში გვაქვს ვაქცინები, გამოცდილი, მაღალეფექტური და ხარისხიანი, ალბათ ადამიანების გადაწყვეტილება ვაქცინაციის სასარგებლოდ მიღებული, ეს არის ერთადერთი სწორი არჩევანი ამ ეტაპზე იმისთვის, რომ დავუბრუნდეთ ნორმალურ ცხოვრებას, შევინარჩუნოთ უამრავი ადამიანის სიცოცხლე და გავაგრძელოთ ჩვეულ რეჟიმში არსებობა. დღეს დღეისობით საქართველოში გვაქვს 4 სახის ვაქცინა: AstraZeneca, Pfizer, Sinovac და Sinopharm. ისობით საქართველოში აცრილია 1,920,000 ადამიანი, ხოლო ორივე დოზი 9,700 ადამიანი, რაც მთელი მოსახლეობის 24%-ს შეადგენს. სამწუხაროდ ეს ძალიან დაბალი ციფრია და ევროპის სტატისტიკაში ბოლო ადგილს ვიჭერთ. მაგრამ ამ ძალიან ცირე სტატისტიკაში ვეგუას სკოლის მასწავლებლებმა და 16 წელს გადაცილებულმა მოსწავლეებმა აიღეს მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა და გაიკეთეს ვაქცინაცია.